უბრუნდებით რუსთაველის გამზირს, სადაც სიტყვით ქვეყნის პირველი პირი გამოდის. ჩემო თანამემამულენო, ჩემო დედებო და მამებო, ბებიებო და ბაბუებო, ჩემო შვილებო, ჩემო დებო და ძმებო, საქართველოს საუკეთესო შვილნო, თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორი ამაყი ვარ, როგორი წელში გამართული, იმით, რომ დღეს აქ ხედავ. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორ მიყვარხართ და როგორ მეყვარებით ყოველთვის. მოსულა პოლიტიკაში იმისათვის, რომ რამე თანამდებობები დამეკავებია შენობაში. მე არ მოსულა პოლიტიკაში იმისათვის, რომ წავსულიყავი და თუნდაც ოფიციალურ სამიტებზე მევლო, პრეზიდენტებისთვის ხელი ჩაუმერთვია, სურათები გადამეღო, რაიმე პრივილეგიები მიიღო. მე მოვედი პოლიტიკაში, იმიტომ რომ მიყვარხარ თქვენ, იმიტომ რომ მინდა თქვენთან ყოფნა, იმიტომ რომ თქვენ მომიყვარეთ, იმიტომ რომ თქვენთან ერთად ვიქრებით, თქვენთან ერთად ვიმდოლებ, თქვენთან ერთად გავიმარჯვებ. და თქვენთვის მოვწევი სიცოცხლის ბოლომდე ვიცხოვრებ მხოლოდ თქვენთვის. და მეგობრებო, გითხრათ, დადგა მომენტი, როდესაც ჩვენ მოვდივართ აქ პრობლემების გარდა იმ ხალხისთვის, ვინც მოვიდა, არაფერი არ არის. მაგრამ ბოლო 7 თვე ჩვენ გაპატიმრებდნენ, თქვენ დაკითხვებზე დაგათრევდნენ, თქვენ ხელებს გიგრიხავდნენ, თქვენ სამსახურებიდან გაგდებდნენ, თქვენ გაშინებდნენ, თქვენ გამცირებდნენ, თქვენ კუთხეში გამწყდნენ და აი მაინც მოხვედით, მაინც დადეკით, მაინც მეური ვარ, მაინც ერთიანები ვარ. იმიტომ რომ არის ერთი რამ, რაც სამწუხაროდ დღეს ბევრს არ ესმის. ყველაფერი მილიარდებით არ იყიდება, ყველაფერი ფულზე არ იცვლება, ყველაფერი არ, ყველა ადამიანი არ შინდება. იმიტომ რომ ჩვენ აქ არ მოსულვართ სკამებისთვის საბრძოლოდ, ჩვენ აქ არ მოსულვართ პრივილეგიებისთვის, ჯიპებისთვის, ბიზნესისთვის, ყაზახეთის ტვირთებისთვის და მილიონერების გახთობისთვის. ჩვენ მოვედით ერთადერთი რამის დასაცავად, თუნდაც პრობლემები, თუნდაც დაშინებები, ჩვენი ღირსების, ჩვენი ღირსების და ჩვენი სამშობლოსი, და ეს არის მთავარი ბრძოლა, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ. და მინდა გითხრათ, თუ კი რამე ღირდა ცხოვრება, თუ კი რამე ღირდა ბოლო წლების ბრძოლა, ღირდა თუნდაც იმისათვის, რომ დღეს აქ შევკრებილიყავით, თუნდაც იმისათვის, რომ გვეთქვა, რომ საქართველოში არსებობს ხალხი, ვინც არ იყიდება, ვისაც უყვარს საქართველო, ჩვენ არ ვიყიდებით, ჩვენ საქართველო არ დაგვიყიდავს, ჩვენ ჩვენი ბრძოლაზე ხელი არ ჩამოგვიშვია. მე ვერ ვხედავ აქ გაბრაზებულ ხალხს. ჩვენ აქ მოვედით სიყვარულით, იმიტომ რომ ჩვენ აღმშენებლობის ხალხი ვართ, ყველათაობის. ჩვენ ადრე ამ თავრობას ძალიან გაუღიმა ბედმა, მე მათ მინდა მიმართო, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვიყავით თავრობაში, ჩვენ ვიყავით, ჩვენ ყავდა ძალიან ბრაზიანი ოპოზიცია. ჩვენ ვიყავით იმედიანი მთავრობა და ჩვენ ყავდა ბრაზიანი ოპოზიცია. ახლა ვართ იმედიანი ოპოზიცია და რადომღაც ვიღეთ ბრაზიანი მთავრობა. და მე მინდა უთხრა მათ, მე მინდა რომ ერთმანეთს გაუწიოთ ხელი. შევხედეთ ჩვენ, ჩვენ თუ ვართ იმედიანად ამდენი ბრძოლის, ამდენი დამცირების შემდეგ, თქვენ ციყავით იმედიანად, ყველანი ვიყოთ იმედიანად, საქართველოს იყოს იმედიანი ოპოზიცია და იმედიანი მთავრობა, იმედიანი ხალხი, იმედიანი საზოგადოება. მე მინდა უთხრა მთავრობას, დღევანდელი დღე
არის გამოყვიძების დღე მათვისაც. Ეს ლოზუნგები, რომ ნაციონალურ მოძრაობას გაასამართლებენ, დაიჭერენ, გაანადგურებენ, მარტივმანვარებს დაშლიან, მინდა მოუძლოთ, რომ რა თქმა უნდა, რამდენიმე დეპუტატი იყიდეს. რა თქმა უნდა, ვიღაც საკრებულოები დააშინეს და იყიდეს. რა თქმა უნდა, ვიღაცები გადაიბირეს, მაგრამ ეს ხალხი არ იყიდება. Ეს საზოგადოება არ იყიდება, საქართველოში საზოგადოება თავარი და არა ცალკეული მოღალატეები და ძვირფხები ვის გაიქცა. ამიტომ მე მინდა უთხრა მათ, ჩვენ რა თქმა უნდა დაგიდგებით ყველა კარგ საქმეში. ჩვენ გვინდა, რომ თქვენ გააკეთოთ კარგი საქმე. თქვენ ძალიან გაგიღებათ ბედმა. მარტო იმიტომ კი არა, რომ ჩვენ დაგიტოვეთ ძალიან მაგარი შენობები, სადაც თქვენ ზიხართ. Magari komfortuli kabinetebi, magari politsiis samsakhurebi, magari infrastruktura, magari gzebi miliardobit lari, matchoris im programebistvis, romesats tken akha akhortsielebt. Tavari tkeni bedi aris imashi, rom rodesats tveni tavroba iqo, tveni opozitsia idga mogalateobis pozitsiaze, tveni opozitsia იგუჩებდა დილას იმითი, თუ როგორ მიყიდოდა მტერს, როგორ წასულიყო კრემლში, როგორ ჩაეპარები აღლუმი პუტინთან ერთად. და თქვენ ყავთ ოპოზიცია, რომელსაც უყვარს ქვეყანა. ამიტომ, ვინაიდან დღეს თქვენ ყავთ ოპოზიცია, ვისაც უყვარს ქვეყანა, ვინც დილას იგუჩებს და აღამებს იმით ფიქრით, როგორ გადაარჩინოს ქვეყანა, თქვენ არ მოგცეთ თქვენ საშუალებას, რომ თქვენ უგალატოთ ქვეყანას, თქვენ გაუდგეთ ქვეყანას, თქვენ ჩააბაროთ ქვეყანას, ქვეყნის წერ. ჩემო მეგობრებო, მე მინდა უთხრა ყველა მათგანს. ხე ყველანაირი მცდელობა ამ დღის შემდეგ, რომ საქართველოს ჩვენ გავიგეთ განცხადება იმის შესახებ, რომ თავრობა თქვა, ჩვენი ოპოზიცია უნდა იყოს ნინო ბურჯანაძე, ვინც პუტინის მეგობარი. იმიტომ რომ ხალხს კონდეს მომავალში არჩეული ცუცსა და უარეს შორის. ან კრემლის მეგობარი ბურჯანაძე, ან კრემლის ნახევრად მეგობარი თავრობა. მე მინდა ყველას უთხრა, ამ არჩევანს გააკეთებს არა ბურჯანაძესა და მოღალატეებსა ნახევრად მოღალატეებს შორის, არამედ საქართველოს პატრიოტებსა და კიდევ უფრო მეტ პატრიოტებს შორის, საქართველოს მოყვარულებსა და კიდევ უფრო მეტ მოყვარულებს შორის, საქართველოს მებრძოლებსა და კიდევ უფრო მაგარ მებრძოლებს შორის. ჩვენ ამ მოედანზე ვიდექით მრავალი თვის, მრავალი 4 წლის წინ, 4 წლის ნახევრის წინ. ვიღაცებს ეს ტაშფანდურად მოეჩვენა. იმ ხალხს, ვინც მაშინ ხვრელებში დაიმალა. მაგრამ მე მინდა უთხრა, საქართველოს იდეა, ეს დიდი იდეა ძალიან. საქართველო შედგება ძალიან ბევრი პატარა ღირსეული ამაყი სოფლისგან და ბევრი თქვენგანის წარმომადგენელი აქაც ჩამოვიდა. მაგრამ საქართველო არ არის პატარა სოფელი, საქართველო არის ძალიან დიდი ქვეყანა. და მე მინდა უთხრა ყველას, საქართველო არის ეს დიდი ქალაქი, რომელსაც სიამაყით შესკერის მთელი მსოფლიო. საქართველო არის პირველი ქვეყანა, რომელმაც მოახერხა ვარდების რევოლუციით ხრიანად ახალი ხალხის ხელისუფლების დამყარება პოსტსაბჭოთა სივრცეზე. ჩვენ მოგვაძა უკრაინა, ჩვენ მოგვაძა შუა აზიის ქვეყნება, ჩვენ მოგვაძა ბალტიის ქვეყნება, ჩვენ მოგვაძა ახლო აღმოსავლეთში, ყველა შენატროდა საქართველო. და ჩვენ ვიყავით პირველი ქვეყანა ამაში. ჩვენ ვიყავით პირველი ქვეყანა, რომელიც შევიდა სოფლიოს არაკორუმპირებულ და წარმატებული ქვეყნების ათეულში. ჩვენ ვიყავით პირველი ქვეყანა, რომელიც შეძლო დანაშაულის დამარცხება და ორგანიზებული დანაშაულის დამარცხება. ჩვენ ვიყავით ქვეყანა, რომელსაც შენატრიან და დღესაც შენატრიან. და მინდა გითხრათ შემდეგი რამ. ჩვენ არ ვიქნებით პირველი ქვეყანა ისტორიაში, რომელიც გაასამართლებს იმ ხალხს, ვინც დაიცვა და ვინც ძოლის მდგომარეობაში იმყოფება ახლა ქვეყნის დამპყრობლებთანაც. როდესაც ჩვენი მტერი გვეუბნება, თქვენ გაქვთ არჩევანი არა იმაზე, მოგცემთ უკან თუ არა აფხაზეთს და ცხინვალს, სამაჩაბლოს. თქვენი არჩევანი არის ძალიან მარტივი. თქვენ გაქვთ არჩევანი
უღირსობას შორის და დანარჩენი ქვეყნის ოკუპაციას შორის. Თუ არ აიღებთ ხელს ღირსებაზე, ჩვენ მოვალთ და დანარჩენ ქვეყანასაც დავიპყრობთ. Თუ ჩვენ ავირჩენთ უღირსობას, ჩვენ მივიღებთ სრულ ოკუპაციას. Თუ ჩვენ დაუდგებით ღირსებაზე, ჩვენ გავანთავისუფლებთ ქვეყანას. ეს უნდა კარგად გვახსოვდეს. Амитом, чего мეგობრებო? Минда ყველას უთხრა და მინდა მათაც უთხრა. ჩვენი ბრძოლა ძალიან ძელი და ზოგიერთი შეიძლება დამღლელიც იყოს, მაგრამ ამ ბრძოლისთვის ღირს ყოველი წუთი ცხოვრება. ჩვენ არავის წრები არ ვართ, მით უმეტეს ერთმანეთის. მით უმეტეს იმისა, ვისაც საქართველოს კარგი რამ უნდა. არ არსებობს პარტიული საზღვრები. მე მიხარია, რომ საქართველოს არის კრედიტი ოპოზიცია, მაგრამ მე როგორც პრეზიდენტი, ამ ქვეყნის პატრიოტი, ისევე როგორც თითოეულ თქვენგანს, მათ შორის პარტიის წევრებს, უნდათ რომ საქართველოს იყოს კრედიტი მთავრობა. უნდა რომ საქართველოს იყოს კონსტრუქციული მთავრობა. უნდა რომ საქართველოს იყოს ხალხზე მომსახურე მთავრობა. იმისათვის, იმიტომ რომ საქართველოს ყველას ერთი გვაქვს. ეს არის ძალიან მაგარი ქვეყანა, ძალიან განსაკუთრებული ქვეყანა. ასაშენებელი კიდე უამრავი გვაქვს. ჩვენ ბევრი ავაშენებთ, მაგრამ 10-ჯერ მეტია ასაშენებელი. ჩვენ ბევრი გამოვასწორებთ, 1000-ჯერ ბევრია გამოსასწორებელი. ჩვენ ბევრი გეგმები ქონდა და ამ მატჩში ასრულონ ეს გეგმები. ჩვენ უნდა დავბრუნდეთ ჩვენ ოჯახში, ევროპულ ოჯახში. საქართველოს უძველესი ევროპელები არიან. ჩვენ საბჭოთა ერი არ ვართ, ჩვენ ვართ უძველესი ევროპული ერი. ამიტომ, ჩემო მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო, დღეს ყველასთვის იყო დიდი გამოცდა. ეს იყო გამოცდა იმისა, რომ საქართველოსი შესაძლებელია კი არ თუ არა, რომ საქართველო გაწეს ხერხემალში. ვლადიმერ პუტინმა, როდესაც მან 4 თებერვალი წლის წინ ვერ აიღო თბილისი, იმიტომ რომ ჩვენ დავდეკით აქ. იმიტომ რომ ჩვენ ჩავკიდეთ ერთმანეთს ხელში. იმიტომ რომ ჩვენი მეგობრები ჩამოვიდნენ აქ ჩვენ დასახმარებლად. აგუტინი კი არ ჩამოსულა, ჩამოვიდა პრეზიდენტი კაჩინსკი, პრეზიდენტი იუშენკო, პრეზიდენტი სარკოზი, ვიცე-პრეზიდენტი ბაიდენი. და დღეს უღირსობა, როდესაც იმ ადამიანმა, რომელმაც მოგცა ის საჰაერო დაცვის სისტემები, რომლითაც ჩვენ ჩამოყარეთ პირველად ისტორიაში 12 რუსული თვითმფრინავი. ჩვენ ვიყავით პირველი ქვეყანა, რომელიც რუსეთმა ძლიერად ვერ დაიპყრო სრულ მასშტაბე ინტერვენციის შედეგად. ამ ქვეყნის პრეზიდენტი იუშენკოს საქართველოს მთავრობამ გუშინ გაუგზავნა საპლის ანგარიში და შამპულის ანგარიში, რომელიც მას ემართოა თუმე ქართველი ხალხი. ასეთი საქართველო გვინდა, სადაც მეგობრებს ასე ხვდებია? ჩვენ ონიშენკოს ბოდიშებს უნდა უხდიდეთ, ევროპას დედას უნდა ვაგინებდეთ და იუშენკოს აბანოს ანგარიში უნდა უგზავნიდეთ? ასეთ საქართველო გვინდა, რომელიმე ჩვენგანს? ამიტომ რო არ გვინდა, ეს დღეს ძალიან კარგად გამოჩნდა ამ პროსპექტზე. სადაც გავიხედავ და ჯერ მე ახლო მხედველი არა ვარ. ზოგიერთები თქვენ კიდევაც რომ საკმაოდ შორს მხედველიც ვარ და შეიძლება შორს წვრეტელიც, ვიღაცამ ესე თქვა. სადაც გავიხედავ მარჯვნა მარცხნივ არის ძალიან ბევრი ხალხი და მე ვთხოვ მთავრობას, ამას თუ განიხილავთ როგორც თქვენ ტრაგედიას, ეს არის თქვენი გამარჯვებაც, ჩვენი გამარჯვებაც, საერთო გამარჯვებით აღმოჩნდა, რომ ჩვენ ხალხს აქვს ღირსება, ძოლის უნარი, ჟინი და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებ. და მინდა გითხრათ საბოლოოდ, ჩვენ აქ არის მოსული ძალიან ბევრი ადამიანი, სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა თაობის. მეც აღარა ვარ უკვე პატარა. ის ამ ასაკის მე ვიყავი პირველად, როცა გამოდავბოდით აქ მიტინგებზე. მე, გიგი, ბოცო, ბევრი სხვა ადამიანი, ვინც აქ იყო და ვინც იბრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის, უბრალო მომიტინგეებად. ჩვენ აქ მოვედით, როცა ბევრად უკეთესად გამოვიყურებოდით 10 წლის წინ, როდესაც ვარდების რევოლუციას ერთად ვაკეთებდით. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს ნორმალური პროცესია, რომ ახლები ჩვენზე მაგრები არიან. იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ერთად, ჩემი ასაკის და უფროსი ასაკის ადამიანმა, გავზარდეთ ახალი თაობა,
საქართველოს შედგება ახალი თაობა, შედგა უკვე ახალი თაობა, წამოვიდა ახალი თაობა, რომელიც თავს აღარავის აღარ დაუხრის. იმიტომ რომ მეგობრებო, დავით აღმაშენებელსგან, დავით აღმაშენებლისგან მე მახსოვს განობანი სინანულისაო. ბევრ ამას ახსენს დავითი, მაგრამ არ მახსოვს რაღაც იქ ჩაწერილი იყოს. საქართველო ერთი პატარა სოფელია. საქართველო უმნიშვნელო და არაფრის მაგრისი ქვეყანაა. საქართველო უმწიფარი ერია. საქართველოს ყო არ მოეკითხება. საქართველო უნდა შევიდეს ბუტკაში ან ვინმე უნდა შევიდეს. ასე არ ელაპარაკობენ საკუთარ ხალხზე. მე მინდა ყველას უთხრა. ჩვენ ყველას უთხრით მეგობრობის ხელს. მაგრამ არც ის წერია დავით აღმაშენებელთან ბაბს რო დაცრო დაინახავ, ბაბაია უნდა უძახო, დიდგორზე საქართველოს ბაბაი არ დაუძახებია. 2008-ში საქართველოს ბაბაი არ დაუძახებია და იმიტომ გადაწა საქართველოს დამოუკიდებლობა. და თუ საქართველო უნდა გამოიმართოს წელში და ჩვენ აუცილებლად გამოიმართებით წელში, ყველა მეზობელს გაუწყვით ხელს, ჩვენ არ გვინდა მტრობა არც რუსეთთან, გვინდა მეგობრობა თურქეთთან, აზერბაიჯანთან, სომხეთთან, უკრაინასთან, მთელ მსოფლიოსთან, მაგრამ ჩვენ არავის არასდროს დაუხრით და დაუხრით თავს, იმიტომ რომ ჩემთვის საქართველო არის საქართველოს ეროვნული გმირი გიორგი ანტუხელიძე, რომელსაც გიორგი ანტუხელიძე, რომელსაც ზურგზე ახტებოდა უთვალავი დამხრობელი წიხლებით, კონდახებით, იარაღით, გინებით, მუქარით ახტებოდნენ და ერთხელ ვერ დააჩოქეს, ერთხელ ვერ დაკოცრიეს მიწაზე, ერთხელ ვერ ატყვევიეს აუგი თავის ქვეყანაზე, თავის არმიაზე, თავის საქართველოზე. ეს იყო პირდაპირი ჩართვა რუსთაველის გამზირიდან ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს სიტყვით ქვეყნის პირველმა პირმა. ჩვენ ამ მოედანზე ვიდექით მრავალი თვის, მრავალი 4 წლის წინ, 4 წლინახევრის წინ ვიღაცებს ეს ტაშფანდურად მოეჩვენა იმ ხალხს, ვინც მაშინ ხვრელებში დაიმალა. მაგრამ მე მინდა უთხრა, საქართველოს იდეა ეს დიდი იდეა ძალიან. საქართველო შედგება ძალიან ბევრი პატარა ღირსეული ამაყი სოფლისგან და ბევრი თქვენგანი წარმომადგენელი აქაც ჩამოვიდა. მაგრამ საქართველო არ არის პატარა სოფელი, საქართველო არის ძალიან დიდი ქვეყანა. და მე მინდა უთხრა ყველას, საქართველო არის ეს დიდი ქალაქი, რომელსაც სიამაყით შესკერის მთელი მსოფლიო. საქართველო არის პირველი ქვეყანა, რომელმაც მოახერხა ვარდების რევოლუციით მთლიანად ახალი ხალხის ხელისუფლების დამყარება პოსტსაბჭოთა სივრცეზე. ჩვენ მოგვაძა უკრაინა, ჩვენ მოგვაძა შუა აზიის ქვეყნება, ჩვენ მოგვაძა ბალტიის ქვეყნება, ჩვენ მოგვაძა ახლო აღმოსავლეთში, ყველა შენატროდა საქართველო. და ჩვენ ვიყავით პირველი ქვეყანა ამაში, ჩვენ ვიყავით პირველი ქვეყანა, რომელიც შევიდა სოფლიოს არაკორუმპირებულ და წარმატებული ქვეყნების ათეულში. ჩვენ ვიყავით პირველი ქვეყანა, რომელიც შეძლო დანაშაულის დამარცხება და ორგანიზებული დანაშაულის დამარცხება. ჩვენ ვიყავით ქვეყანა, რომელსაც შენატრიან და დღესაც შენატრიან. და მინდა გითხრათ შემდეგი რამ: ჩვენ არ ვიქნებით პირველი ქვეყანა ისტორიაში, რომელიც გაასამართლებს იმ ხალხს, ვინ დაიწვა და ვინ ბრძოლის მდგომარეობაში იმყოფება ახლა ქვეყნის დამპყრობლებთანაც. როდესაც ჩვენი მტერი გვეუბნება, თქვენ გაქვთ არჩევანი არა იმაზე, მოგცემთ უკან თუ არა აფხაზეთს და ცხინვალს სამაჩაბლოს. თქვენი არჩევანი არის ძალიან მარტივი. თქვენ გაქვთ არჩევანი უღირსობას შორის და დანარჩენი ქვეყნის ოკუპაციას შორის. თუ არა იღებთ ხელს ღირსებაზე, ჩვენ მოვალთ და დანარჩენ ქვეყანასაც დავიპყრობთ. თუ ჩვენ ავირჩენთ ღირსებას, ჩვენ მივიღებთ სრულ ოკუპაციას. თუ ჩვენ დაუდგებით ღირსებაზე, ჩვენ გავანთავისუფლებთ ქვეყანას. ეს უნდა კარგად გვახსოვდეს. ამიტომ ჩემო მეგობრებო, მინდა ყველას უთხრა და მინდა მათაც უთხრა, ჩვენი ბრძოლა ძალიან გრძელი და ზოგიერთისთვის შეიძლება დამღლელიც იყოს, მაგრამ ამ ბრძოლისთვის ღირს ყოველი წუთი ცხოვრება. ჩვენ არავის წრები არა ვართ, მით უმეტეს ერთმანეთის, მით უმეტეს იმისა, ვისაც საქართველოს კარგი რამ უნდა.
არ არსებობს პარტიული საზღვრები. Მე მიხარია, რომ საქართველოში არის კრედიტი ოპოზიცია, მაგრამ მე როგორც პრეზიდენტს, ამ ქვეყნის პატრიოტს, ისევე როგორც თითოეულ თქვენგანს, მათ შორის პარტიის წევრებს, უნდათ რომ საქართველოში იყოს კმედიტი მთავრობა, უნდა რომ საქართველოში იყოს კონსტრუქციული მთავრობა, უნდა რომ საქართველოში იყოს ხალხზე მომსახურე მთავრობა, იმისათვის, იმიტომ რომ საქართველო ყველას ერთი გვაქვს. ეს არის ძალიან მაგარი ქვეყანა, ძალიან განსაკუთრებული ქვეყანა. ასაშენებელი კიდე უამრავი გვაქვს. ჩვენ ბევრი ავაშენებთ, მაგრამ 10-ჯერ მეტია ასაშენებელი. ჩვენ ბევრი გამოვასწორეთ, 1000-ჯერ ბევრია გამოსასწორებელი. ჩვენ ბევრი გეგმები ქონდა და ამ მატჩში ასრულონ ეს გეგმები. ჩვენ უნდა დავბრუნდეთ ჩვენ ოჯახში, ევროპულ ოჯახში. საქართველო უძველესი ევროპელები არიან. ჩვენ საბჭოთა ერი არა ვართ, ჩვენ ვართ უძველესი ევროპული ერი. ამიტომ, ჩემო მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო, დღეს ყველასთვის იყო დიდი გამოცდა. ეს იყო გამოცდა იმისა, რომ საქართველოში შესაძლებელია კი არ თუ არა, რომ საქართველო გაწეს ხერხემალში. ვლადიმერ პუტინმა, როდესაც მან 4 თებერვალი წლის წინ ვერ აიღო თბილისი, იმიტომ რომ ჩვენ დავდეკით აქ, იმიტომ რომ ჩვენ ჩავკიდეთ ერთმანეთს ხელში, იმიტომ რომ ჩვენი მეგობრები ჩამოვიდნენ აქ ჩვენ დასახმარებლად, აგუტინი კი არ ჩამოსულა, ჩამოვიდა პრეზიდენტი კაჩინსკი, პრეზიდენტი იუშენკო, პრეზიდენტი სარკოზი, ვიცე-პრეზიდენტი ბაიდენი. და დღეს უღირსობა, როდესაც იმ ადამიანმა, რომელმაც მოქცა ის საჰაერო დაცვის სისტემები, რომლითაც ჩვენ ჩამოყარეთ პირველად ისტორიაში 12 რუსული თვითმფრინავი, ჩვენ ვიყავით პირველი ქვეყანა, რომელიც რუსეთმა ძლიერად ვერ დაიპყრო სრულმასშტაბე ინტერვენციის შედეგად, ამ ქვეყნის პრეზიდენტ იუშენკოს საქართველოს მთავრობამ გუშინ გაუგზავნა საპნის ანგარიში და შამპულის ანგარიში, რომელიც მას ემართა თუმე ქართველი ხალხი. ასეთი საქართველო გვინდა, სადაც მეგობრებს ასე ხვდებია? ჩვენ ონიშენკოს ბოდიშებს უნდა უხდიდეთ, ევროპას დედას უნდა ვაგინებდეთ და იუშენკოს აბანოს ანგარიშს უნდა უგზავნიდეთ. ასეთ საქართველო გვინდა, რომელიმე ჩვენგანს. ამიტომ რო არ გვინდა, ეს დღეს ძალიან კარგად გამოჩნდა ამ პროსპექტზე. სადაც გავიხედავ და ჯერ მე ახლო მხედველი არა ვარ. ზოგიერთები თქვენ კიდევაც რომ საკმაოდ შორს ხედველიც ვარ და შეიძლება შორს წვრეტელიც, ვიღაცამ ესე თქვა. სადაც გავიხედავ მარჯვნა მარცხნივ არის ძალიან ბევრი ხალხი და მე ვთხოვ მთავრობას, ამას თუ განიხილავთ როგორც თქვენ ტრაგედიას, ეს არის თქვენი გამარჯვებაც, ჩვენი გამარჯვებაც, საერთო გამარჯვებაც. აღმოჩნდა რომ ჩვენ ხალხს აქვს ღირსება, ძოლის უნარი, ჟინი და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. და მინდა გითხრათ საბოლოოდ, ჩვენ აქ არის მოსული ძალიან ბევრი ადამიანი, სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა თაობის. მეც აღარა ვარ უკვე პატარა. ის ამ ასაკის მე ვიყავი პირველად, როცა გამოდავბოდით აქ მიტინგებზე. მე, გიგი, ბოცო, ბევრი სხვა ადამიანი, ვინც აქ იყო და ვინც იბრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის, უბრალო მომიტინგეებად. ჩვენ აქ მოვედით, როცა ბევრად უკეთესად გამოვიყურებოდით 10 წლის წინ, როდესაც ვარდების რევოლუციას ერთად ვაკეთებდით. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს ნორმალური პროცესია, რომ ახლები ჩვენზე მაგრები არიან. იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ერთად, ჩემი ასაკის და უფროსი ასაკის ადამიანმა, გავზარდეთ ახალი თაობა. საქართველოს შედგება ახალი თაობა, შედგა უკვე ახალი თაობა, წამოვიდა ახალი თაობა, რომელიც თავს აღარავის აღარ დაუხრის. იმიტომ რომ მეგობრებო, დავით აღმაშენებლისგან მე მახსოვს განობანის სინანულისაო. ბევრ რამეს აღწერს დავითი, მაგრამ არ მახსოვს რაღაც იქ ჩაწერილიყოს: საქართველო ერთი პატარა სოფელია, საქართველო უმნიშვნელო და არაფრის მაგრისი ქვეყანაა, საქართველო უმწიფარი ერია, საქართველოს კუ არ მოეკითხება, საქართველო უნდა შევიდეს ბუტკაში ან ვინმე უნდა შევიდეს. ასე არ ელაპარაკობენ საკუთარ ხალხზე. მე მინდა ყველას უთხრა, ჩვენ ყველას უწვდით მეგობრობის ხელს, მაგრამ არც ის წერია დავით აღმაშენებელთან, ბაბსრო დაცრო დაინახავ,
ბაბაია უნდა უძახო დიდგორზე საქართველოს ბაბაი არ დაუძახებია. 2008-ში საქართველოს ბაბაი არ დაუძახებია და იმიტომ გადაწყდა საქართველოს დამოუკიდებლობა. სტატუს საქართველო უნდა გაიმართოს წელში და ჩვენ აუცილებლად გამიმართებით წელში. ყველა მეზობელს გაუწვით ხელს, ჩვენ არ გვინდა მტრობა არც რუსეთთან, გვინდა მეგობრობა თურქეთთან, აზერბაიჯანთან, სომხეთთან, უკრაინასთან, მთელ მსოფლიოსთან, მაგრამ ჩვენ არავის არასდროს დაუხრით და დაუხრით თავს, იმიტომ რომ ჩემთვის საქართველო არის საქართველოს ეროვნული გმირი გიორგი ანტუხელიძე, რომელსაც გიორგი ანტუხელიძე, რომელსაც ზურგზე ახტებოდა უთვალავი დამხრობელი წიხლებით, კონდახებით, იარაღით, დინებით, მუქარით ახტებოდნენ და ერთხელ ვერ დააჩოქეს, ერთხელ ვერ დაკოცრიეს მიწაზე, ერთხელ ვერ ათქვევიეს აუგი თავის ქვეყანაზე, თავის არმიაზე, თავის საქართველოზე. ეს იყო პირდაპირი ჩართვა რუსთაველის გამზირიდან. ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს სიტყვით ქვეყნის პირველმა პირმა